დღეს რა გაქნაჭა? დიოს ნახევარი მოზვერი. მოხარული აკრომოდიოდი. აკრომოდიოდი ხინკალი, მწვადი და ხაჭაპური და უცე მაგვიანდებოდა თორე გავაგზავნე. სტანგაში მიხარც რამდენ ჭამ? ბევრს ვერ. 10 მაქსიმუმ. სხვა რამეს უნდა ვჭამოთ მაგრამ. ამ სტანგის აწევას ხინკალზე რომ 260 ხინკალი. ყოველ თქვი და მე მგონი სულ დაეკარგება შენზე წამი. წვადი რამდენ? წვაც ბევრს. არის. ეხლა 1-2 შამპური მექნება შეჭმული და ისე უფრო მეცეთ. და იმ შამპურს იმ რკინას ტოვე. შეიძლება იმიანო დღეჭა. ის რაღაცა დახრილი როა ის. იმას აგდებს მაგრამ ბიჭო. არა ის. ვილი საჩიჩკნა. ის არ არის როცა ეს ბოსტნეულიც უნდა, ბოსტნეულია ბოსტანიც უნდა ჩაგო. აა ამათ რა აქ, იცი, ძიმე წონა იმით არის, კაირო, ზედა ზღარი არ არის ხო? რამდენი ზგინდა იყავ? კი, 100 კილოს ზემოთ იყავ რამდენი ზგი. ნუ, ქვემოთ რა არის? 100 არის და ანუ 10 წონით კატეგორია არის, 100 არის ჩვენს უკამდგომი და უკასკრა ზემოთ იყავ რამდენი ზგი. ეგარი აბსოლუტური, ხო? კი. მაგრამ ძალიან დიდი რო ხარ არ გიშლი ეს ხეს. მე 170 კილო ვარ ახლა და არ მიშლის ხეს. 170? ა კაცი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.